პირველ რიგში გადაურჩიდება კორეანში სეზონისთვის. ეს არის ერთადერთი ამოცანა. Თავისი ყველა კომპონენტი, ინფრასტრუქტურულად სადვართ, სანომრე ბაზით სადვართ, სამედიცინო ნაწილში კატასტროფის მედიცინის ნაწილში სადვართ, საერთოდ რა ველოდებით ტურისტების რაოდენობასთან დაკავშირებით, გზები რა მდგომარეობაში გვაქვს, იქ ყოველთვის ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები ყოველ წელს არის ერთი და იგივე პრობლემები. მოგვიცა მკაფიო დავალებები პრემიერისგან, თუ როგორ შეიძლება რომ კიდევ უფრო ეფექტურად წარმართოთ ის სამუშაოები, რომლებსაც სხვადასხვა სტრუქტურები ერთობლივად ვანხორციელებთ. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ მომდევნო სეზონს უკვე დამდგარ სეზონს შევხვდეთ კიდევ უფრო მეტად მობილიზებულები იმისთვის, რომ იყოს უფრო მაღალი ხარისხის მდგომარეობა ჩვენს ოთხივე კურორტზე. 2019 წელს მოხერხდა მრავალი ესეთი პროექტის განხორციელება, რომელიც ბაკურიანის და გუდაურის გამორჩეულად მდებარეობებში დამატებითი გზების და სხვა ინფრასტრუქტურული ელემენტების მოწყობის გზით ნამდვილად უკეთეს ასე ვთქვათ მოცემულობას მოგცემს, თუმცა რა თქმა უნდა რჩება გამოწვევები, რომლებიც დასარეგულირებელი იქნება.